მაშ ასე მეგობრებო, როგორც წინა ბლოგში დაგპირდით, მე ვიმყოფები ბათუმში და მივემართები მოდუსის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ფილიალში, რომელიც მდებარეობს პუშკინის 18-ში, ასე რომ მომყევით. გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ იმდენად დიდი და მასშტაბურია მოდუსის ეს ტერიტორია, სადაც უამრავი კატეგორია და ძალიან ბევრი საინტერესო რამ გამოსანახავი, მე გადავწყვიტე გაჩვენოთ ეს ყველაფერი. ხოლო არჩევანი, თუ რატომ უნდა გააკეთოთ მოდუსის ქსელში, ამას თქვენ თვითონ მიხვდებით ძალიან მარტივად. Ну, ისაც უყარს მდიდრული აპარტამენტები, ჩვეულებრივად მაღალი არჩევანია. მოკლედ, იმდენი ვიარე. პირველი სართული მოვიარე ჯერ მხოლოდ. ესე იგი, წინ მაქვს კიდევ სამი სართული, ამიტომ გადავწყვიტე, რომ დამჯდარი ავიდე ზემოთ. ვაიმე, ჩასვლის დროა. მე მგონი არაჩვეულებრივი ამ ჯაგუსში ჩავიდოდა ახლა კაცი. სიამოვნებით. დახვეწილი დიზაინი და ეს სარკეები ძალიან მომწონს თანამედროვე ინტერიერით. აი ეს შემიძლია წამოვწერე. სახლისთვის, აიუნისთვის, საკუთარი სახლისთვის, მაგალითად ზღვის წინ თუ გაქვს ეზო, შეგიძლია მოაფიქრო. თან საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასებია. მე მგონი ეს არის შუშის მინის მოზაიკური ფილები. რა მასშტაბურია ეს მოდუსი, მეგობრებო. მე უკვე ხასიათზე, ძალიან კარგ ხასიათზე დავდეთი, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც კი შეიძლება ადამიანს უნდოდეს, აქ შეუძლია საკუთარი სურვილების და ოცნებების აღწერა, პირდაპირი გაგები. და თანაც მინდა გითხრათ, ძალიან მარტივად ხდება ეს. თავარი მოხვიდეთ უბრალოდ და შეხედოთ, რა ხდება მოდუსში. დააკაკუნეთ და კარები გაიღებაო, ნათქვამია. თეთრ კარებზე ვაკაკუნებ. შიგნიდან კი არაჩვეულებრივი მუქი ფერის. მოკლედ, ეს კარი ჩემი სახლისთვის ნამდვილად მინდა. მინდა რომ გარედან ეს ფერი იყოს, ხოლო შიგნიდან თეთრი. ხოლო გარეგნობა და გარე ფასადი არ არის საკმარისი მთავარი, შიგნითაც ყველაფერი ხარისხიანი იყოს. თანაც მინდა გითხრათ, რომ საკუთარ სახლში თუ შემთხვევით დამალვა მოგიწიათ, არაჩვეულებრივია ასეთ მოცულობით კარადაში დამალვა, ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. არაჩვეულებრივი საქსოვი პრინტით არის დამზადებული ეს ნახატები, რომელიც სახლის ინტერიერს გაგვილამაზებს და მე ვფიქრობ საჭიროა. ჩასვით ბავშვები პუფში და ათამაშეთ მთელი დღე. მაგრამ მე ამდენი დრო არ მოგს, უნდა დავათვალიერო. პატარა მაგ. მესამე სართული მაძლევს ძალიან დიდ ფუფუნებას. რომ ამდენი სიარულის შემდეგ ივაკითხო მწვანე დივანს. და ალბათ ყველაზე მეტად ჩემთვის ახლა ეს იქნება მოხერხებული. ესეც ასე, მოდუსის მეოთხე სართულზე უკვე კომფორტის მწვერვალებს დავიპყარი. ახლა კი მეტი სტიმული მაქვს იმისათვის, რომ გადავინაცვლო შემდეგ ფილიალში, რომელიც ასევე ბათუმში მდებარეობს და როგორც მიხრეს, იქ ავეჯის შოურუმები გველოდება. წავიდეთ პუშკინის 13 ნომერში.